გამარჯობათ, მე ვარ გიორგი. მინდა მოგიყვეთ ერთი ძველი ანეკდოტი. ანუ ერთი კაცი არის, სმა უყვარს, დალევა უყვარს და არახს უფრო ხშირად სვავს ხოლმე და ცოლი ეჩხუბება სახლში და ლანძღავს ხოლმე, ნუ სვაო, შელოთო, ასეო, ისეო და ერთ დღეს ეს კაცი თავის პატარა შვილს, ასე რა ვიცი, 6-7 წლის ბოში ყავს ბიჭი. იმას დაალევიებს, გაასინჯებს ერთ პატარა ჭიქით არახს, ხო და ეს ბოში ახლა დაალევს და დეიჭყანება ახლა და გამწარდება და გამჟავდება, კინაღამ დეიხჩო, დააწყებია ხველება და ის ძლივს ამე ისუნთქა და მამიკო, ხო ხედავ? დედა შენს გონიო ისე, კაი რაღაცა ვსვაო, არა და ასე ეგ ლახადასალევი არის.